ორმაგი არაბული! არ მოგესალმებით მეგობრებო და არც შერეკილები არ არის აქ. არა, ნამდვილად ჩვენ ვუყვებით ეხლა სიონის ტბაზე, რათა მოვაწყოთ პატარა წყალში ხტომის სცენები რა. ხო და თან უნდა გავაბათ თოკი, აგერ გვაქვს თოკი მაგარი, იმედია გამოვა, გავაბავთ. ჩემს ფეხებს გააბავს. მე ხო ვნახოთ, შეიძლება ვერ გავაბათ, იმიტომ რომ წყალი დაწეული არის საკმაოდ და და ეხა გაწმენდა რომ ეს წყალი აიწიოს ცოტა. ხო რა. მერე აი ხიდიდან გადმოხვიდე. გაწვიმდა და ველოდებით რომ ეს წყალი აივსოს, ცოტა ღრმა რო იყოს წყალი უფრო და მერე იმ სიმაღლიდან გადმოვხდეთ წყალში. იმიტომ რომ ჩვენ ვიდეოში ვნახეთ რომ იმ ხიდიდან ხტებიან და გვინდოდა რომ იქიდან გადმომხვდარიყავით, ხო და ეს წყალი რო აივსება ცოტა, მერე იქიდან გადმოვხდებით. სანადროს უთხარით თავისი ტანი დაგანახოთ. მოკლედ დამცინიან ჩემს მომატებულ წონაზე, მაგრამ რას ვიზავთ ეხა? ვის არ მომატებია და ვის არ გაქცევია წონა რა, ეხა 10 კილო არც იგი და არც აქ 15. ნუ 18, 16, 16, ხო, 16. ამები ჩამოდიხარ შენ? რა თქმა უნდა, მაგიტოა ეს დახეული, რომ წყალში კარგად იმოძრაოს წყალმა. სუნი გამოუშვას და აა ფეხები, აა. დავაი, მიდი, მიდი, გადახდი. მიდი, გადახდი თავით ეგრევე, მიდი. სად ხარ? რისთვის? რო გადავეშვა. მაგარი კადრი. აუ რაღაც გამეზობეს. ბატონო? ზევით არ ამოდივართ, აქ უნდა ჩავხტეთ უბრალოდ. იმ რასაც ამბობთ ეგ უფრო არის ზღაპარი, მე ვიცი რა დამემართება თუ თქვენ იცით. თქვენ იცით? შემთხვევა ერთხელა ხდება, აი არა ხდება. რა შეიძლება დაგვემართოს? წყალზე დავეცე? დამემართოს ეგ მითხარით. წყალზე დავეცეთ რა ეგ იცი რა მოხდება, მე რა ვიცი. აი ვიცი ბატონო, ამაზე ვარჯიშობთ ბავშვობიდან. სხვათა კვდება, რა ვიცი რა მოხდება. არა, მერე 10 წელი ამას მაგას ვაკეთებთ. ვიძახი, კაცო, მაგას რას გიხსნით უბრალოდ არ გვაცდით ჩვენ სახლს. არა, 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 არანაირად იმას არ არა, გვაცდით. არ არის საჭირო. ანუ მაგისი მაშინ შანსი თქვენ არის ახსნას ნოლი. არ მოგიტანე, რა? საგუთი მოვიტანე წყალთა მეურნეობიდან. ე რო ჩადი წყალში არ დასვევდე გაწვიმდა. მოვიდა, მოვიდა. მაქედან დაგინახავთ უკვე. მალე, მალე. მიდი მალე. არასდროს მიხტუნავია ესე წვიმაში და ძალიან მაგარია. გამოვიწერეთ შერეკილების YouTube არხი, რადგან აი ესეთი მაგარი ვიდეოები შემოგთავაზებთ. რავი, ამაზე მაგარი რამე თუ იყოს სიონში წვიმის დროს წყალში ხტომაზე. კიდე ძალიან ბევრ მაგარ რაღაცას ვაპირებთ და უეჭველი გამოვიწერეთ. მოკლედ ეხა 3 2 და 1. 1. შენი აუ რა ცუდად დავხტი. რა ქენი? ო, შიდა არაბული. ტერუ, ტერუ, შეხედე, ტერუ, ტერუ. გადაიღო წვიმამ და სავარაუდოდ ეხა მალე გამოვა ის კაცი და უნდა მოვასწროთ აი ამ ლამაზმანის ტესტირება რა. წამო ეხა ჩუმად უნდა ვქნათ კამერებში რომ არ დაგვინახოს. წავედით. ტერუ ემზადება უკვე წყალში შესვლად და აი იქ უნდა დავკიდოთ ეს თოკი, აი იქიდან ესე გამოვექანებით, გადავხტებით და სალტოებით ჩავხტებით. იმენა პიროყოფილია. ტერუ მზად ხარ? არა. იკა უკვე იქ არის და უნდა შევიდეთ ჩვენ, ეხლა თოკი უნდა გავაბათ იქ. ხო. და იქიდან გადმოვხტეთ მერე ორმაგი სალტოები. ან ერთმაგი. ან ვაფშე ნახევარმაგით. დაბალია, ზევით ჯობს კიდე. ჩამოეგებით. აუ იკა ძალიან. არა. მაგარ შოკში არიან, რა უნდა. და პირველი მე ვხტები. პირველი სატესტო იკას გადაჭიმულ სატესტო რაღაცაზე მე ვხტები ეხლა. მაგრამ იდეა ჩემი იყო ასე რომ მე უნდა გავტესტო. წყალს ვერ აცდები. წყალს ვერ ავცდები. წყალს ვერ აცდები. ვაიმე ხელი რო გამეშავს ეხლა რა გავსკდე. ორი. მარი გამიყურე. შენ იმენა კინოთეატრში ხარ ხო? ის გაიყუნა შეხედე ბიჭო. არა ძმა ყოჯახ. რა მოგივიდა ბიჭო ხელები? ამას რა მოუვიდო შეხედე ძმა. გაიღუნება ძმა. ტრუბა გაიღუნება ძმა, პლასმასი გაიღუნება. ჩემოგტენეს ცუდი ხარისხის ტრუბა რა გაიღუნა მოიცა უნდა განახოთ. შეხედე. ეს რა არის? ეს შეიძლება ხელზე შემოგეღუნოს. ეხა მთელი დღე უნდა დაუთმოთ ამის პერფექციონიზმობას. მოკლედ ამის გაუმჯობესებას უნდა დაუთმოთ ეხა მთელი დღე და ისე კვანძებზე რომ ვფიქრობ, რომ ჯოხი და ესე გაუკეთებთ კვანძებზე რომ მოვკიდეთ. ჰა? მოკიდე კვანძებზე ხელი ზემოდან. ესე? ხო. შეიძლება. ცანდო ეგრე? მოდი ესეც მე მგონი აი რაღაცა ესე იმას იზავს მგონია. მგონია ესე უფრო უკეთესია. ეს უნდა მოვხსნათ კაროჩე რა ეს არის. იყოს პროსტა იყოს. არა ძმა ხელს გაგიჭერს. მან არ მოკიდე ხელი ვაფშე. არა, ისე მაგით რო ცადო ჯერ. არა, დაიღუნა. თოკის გემოზე თუ დაიღუნება ხო? ხო, ეგეც ვარიანტი. მე მგონი კიდე ამოსაწევია, ხო? აუწიო ერთია და თოკის სიმაღლეზეა რომ სიმაღლე უნდა აწიო, ხო? Let's go! დღეს დაგვემთხვევა აი უნიკალური ამინდი. არც ქარია, არც წვიმა, არც მოღრუბლული მზე აჭერს იმენა კოკის პირული რა. კოკის პირული მზე. კოკის პირული მზე. ეს რა არის? ანუ ეს არ იღუნება, ვაფშე გატყდა დედა ეტია. წამო ერთად. მოდი. უპა! აუ რა კაია, ხო არ ღადაობ. ხო არ ღადაობ, რა მაგარია. აუ მეტი რა. Oh my God! Woo! გაიქცა! გაგიწიო ხელი? დავაი. უკან. პამო ეგრევე, ეგრევე. მოდი, მოდი. მეხა, მეხა. ეს არის პატარა ტექნიკა რა, ესე ხელს დებ ეხა არ და აღარ გიწვევს, არა. აი ესე რო ნუ ეხა არ ჩამაჭირო, მაგრამ გადექი უბრალოდ. მაგ რა გჭირს ბიჭო? აი ესე რო. მოდი, ხო? კაი. მიდი. იეთი! ორმაგი არა მოდი! რა გორმაჭირა? მოვჩით მწუნაობას, გამოვიცვალეთ და რავი, აი ესეთი ამინდი გაგვეჩნდა უცებ და ვერ გავდივართ ამ გადახურულში ვართ ეხლა რა და რა ვქნათ იაკობ, როგორ გავიდეთ? ჯერ გადავიღოთ რაღაცეები და მერე გამოვა მზე. იხტუნავეთ წყალში, ძალიან გაასწორა წყალში ხტუნაობა მაშინ ვაფშე რო იწვიმა, უფ, თბილი წალი, კაი. გამოიწერეთ ჩერეკილების არხი, დააკომენტარეთ, როგორი ვიდეოები გსურთ კიდევ და კიდე ბევრი ესეთები იქნება. დავაწექით თბილისში და ესეთი რაღაცა დაგვემართლა რა. ბაწარი გვაქვს გრძელი 10 მეტრიანი. მაინც პატარა უნდა მოუთხაროთ ლაფატკით. აი ნახე, მარჯვენა მხარეს უყურე. ლაფატკა არ ვარ. აი მარჯვენა მხარეს რომ გამოვიდეს. ქვევით თუ სად მოვაბავთ აქ? აქვს მოსამბერი. მაპი აი მათხოვარია რა. იმენა მაპი არის, იმენა სად ჩამოგვაგდო, მატ უნდა გამოეშვა საერთოდ. რას გამოდი აბა ჯიგარო? რკინას გამოვდი. აჰა, всё, всё, всё. ცოტა ცეთი ცეთი. არა. აზრი არა. ტერუ გვინდა, ტერუ ძალა არ ძალიან ჩაიცი. არც ვერც ტერუს. მოდი შენ. მე დასახმარებლად მოვიდნენ უკვე. არა, რას შეეხმარებიან არ ვიცი. აი მანქანა არის, ხო რაღაცა. ვერ გამო. გამარჯობა. გამარჯობა. აუ, წვიმა რო გაჩერდა. მე არ ვიღებ დებილი. ერთმა გადმოხვდა. რას ქვია შენ არია? მე არ მიღებ თქო. აბა ვისურვე. შენ. ეხა აქ ყველას ვუძებ ვაფშე. ეგა ვამბო. რას გონით რომ არ დაბუქსავებულიყო? აი და ეგ ძალიან დიდი მადლობა. გაიხარეთ, მადლობა ძალიან დიდი. ბედნიერად იყავ. ნუ კაი გზაზე, აბა წარმატებები. გაიხარეთ. თუ რამე გაგიდა იცით სახლი სადაც არის. გაიხარეთ, მადლობა. ეგა. ეს ბედნიერი დასასრული.